ინდოეთში ენცეფალიტით გარდაცვლილ ადამიანთა რაოდენობა 3-მდე გაიზარდა. ამ დრომდე სამედიცინო დაწესებულებაში იმავე დიაგნოზით 200 პაციენტი რჩება. მათი უმეტესობა 10 წელზე ნაკლები ასაკისაა. ხელისუფლების განმარტებით ბევრი პაციენტი გარდაიცვალა ჰიპოგლიკემიით, ანუ სისხლში შაქრის დაბალი დონით. ოფიციალურმა პირებმა უკვე გამოთქვეს მზაობა, რომ მკურნალობასთან დაკავშირებული ყველა ხარჯი თვითონ დაფარონ. ინდოეთის ხელისუფლების თქმით, ისინი გამოიყენებენ ყველა შესაძლებლობას, რათა ქვეყანასა და დაზარალებულ ოჯახებს დაეხმარონ. ენცეფალიტის შემთხვევები განსაკუთრებულად გაიზარდა ივნისის თვეში. მათი დიდი ნაწილი ქალაქ მუზაფარპურში დაფიქსირდა. დაავადება, როგორც წესი, მუსონების სეზონზე აქტიურდება. მის მიმართ განსაკუთრებულ მოწყვლად ფენად ბავშვები მიიჩნევიან.